გამარჯობა. მოგესალმებით. გადავწყვიტე დღეს მოსულიყავი სააგენტოში. მოვედი. აი, აკადრე რო ვიყავი. ესე იგი, ლოტკინიდან აქამდე რა გზა არის? სამი ტრანსპორტი გამოვიცვალე. მაგრამ ჩამოვედი და მივახოთ და რემონტია შეგნით. გული გამისკდავთი, ხა გავიშდე. აქეთ გადმოუტანიათ გვერდით დროები, სანამ რემონტი დასრულდება. დავწერე ხელახლა განცხადება. მოგონდ იმდენ ხანს მიყვა ეს, რომ მოკლედ არც მინდა ლაპარაკი. მივდივარ. სახლამდე მივახციო, არაფერი არ მინდა. ავტობუსით მომიდა ხთუმი უსარი. ჩემი ნელი ნაბიჯები. ისევ ერთ სვეშიო. წავიდა. მგონი ისე წავიდა, რომ არც გააჩერა. წავიდა. აი, ესე ჩემო კარგი იყო. ვერ მოვახერხე ხარაც მოშვები. მოვიდნენ, რომ ესე გადამეღო წესიერად ვიდეო და მესაუბრო თქვენთან. და არ ვიცი ხა სანამ არ გავაცილებ ჩემს ყოფილდება მთელს. ასე დავიპირებ წესით ბილეთი ნახოთ, არ ვიცი. არა, მასღაურებენ როგორც ჩანს, არ ვიცი, ვერ გავარკვიეთ ჯერ. ველოდებით პასუხს. იმდენი დაკითხვა მომიწყვეს. მარტო ელას და ლუკას დაბადების მოწმობა უნდა მოიტანო, მითხრეს მაშინ, მითხრე იმ ადამიანს მაგენტმა. და ლიუსი არ წამომიღია და ხა ლიუსიც მომთხოვა. თატო არ წამოვიდა, ყოფილიყო მაინც ხარ. მაგრამ წამოვიდნენ მაშინ, ისევ თავიდან ჩააბარეს. საერთოდ საუბარი, რომ ჩამოვლენ მოვლენ მაგ დროს, მე ავით სახლში ვიქნები თუ საავადმყოფოში. ალბათ როგორც იციან ხოლმე ბოლოს მოვლენ, როცა იწურება უკვე გოდინის ვადა, ერთი თვის ვადა და იმედია მასეც იზამანი, როგორ კიდევ ერთი პატარა. ჩემს სახელს არ ვამბობ. სიმართლე რომ ვიტყოთ, ისე ვარ, გონი. და ისე ვარ ფიზიკურად, რომ უკვე ჩემს ექიმთან ვაპირებ წასვლას იქ, სადაც ჩემი ექიმი ის არის. აქ მე საკონსულტაციო ცენტრში იმდოდა, ვდივარ, რომ ახლოს არის და რაღაც. მაგრამ სადაც ლიგო გავაჩინე, ჩემი ეკასთან მივდივარ. რომელიც ძალიან კარგი ადამიანია, ძალიან კარგი ექიმია, მოკლედ ყურადღებიანი და მელოდება. მგონი უკვე უნდა წავიდე. გადავგეგმოთ ყველაფერი. ასე. მომენატრა ისე დილის ვლოგი და რაღაც, მაგრამ სანამ არ გავაცილებ ვერას და არ მოვაკვარებ რაღაცებს. და არ დავწყნარდები ემოციურად, ხა ბავშვებს რო უყურებ, აი საერთოდ არ მახსოვს ტელეფონი და კამერა და ისე ვარ და ვისის მაშინ მგონია. ისე მალე ვებიან ერთი თვე უარ ნახო ბავშვები, იმ ხელა გეჩვენება უკვე, რა გავაკეთებ მე ისეთ. ფენია ვიცა, მე ძალიან შემიყვარდა ჩემი ფილმი. ძალიან მამშვიდობს.
Ну ладно, транспорт играми. Да как? А что мне как-то стало так быстрее, да? Сам уж ты сказал, что с кем-то мало, да, мне не дадут чем-то мне Дети могло попало с комедами и стресс. Или ситуа и стресс. Вокзаламде мне вахцею. Карки, цавиди, дроебить.